ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირია. 4 წელი ვემზადებოდით ამ ტურნირისთვის და საკმაოდ კარგად გამოვედით. ძალიან ძლიერი ტურნირი იყო. დავამარცხე ამ ქვეყნის 4-გზის მსოფლიო ჩემპიონი და მოხარული ვარ და ემოციები დატვირთული ვარ ძალიან. ყველას დიდი მადლობას მოუხდი. ჩემს გულშემატკივრებს, ვინც გამომაცილა, ვინც მთელი ცხოვრება ბალეში კოს და გვერდში მიდგას, პირველ რიგში ჩემს ოჯახს და ჩემს საყვარელ ადამიანს.